ჩვენ ვხედავთ დღევანდელი ხელისუფლების რეალურ პოზიტიურ ნაბიჯებს, ვაფასებთ მათ, მაგრამ აქვე ვამბობთ. წინა ხელისუფლებაზე უკეთესი არ ნიშნავს იმ ხელისუფლებას, რომელსაც ქართველი ხალხი, საქართველოს მოსახლეობა იმსახურებს. ზოგადად შთაბეჭდილება გრჩება, რომ დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ საქართველოში ხალხისა და ქვეყნისადმი ხელისუფლების პასუხისმგებლობა მოკვდა. თანამდებობის მოპოვების მთავარ კრიტერიუმად ბლიქვნელობა იქცა. სოციალური დემაგოგია ყოველგვარ დასაშვებ საზღვრებს გადაცდა. წახალისებულია მოღალატეობა, პარტიიდან პარტიაში მომთაბარეობა. იყიდებიან პარტიები, პოლიტიკოსები, ტელევიზიები, საინფორმაციო საშუალებები. შეიძლება არჩევნებში და არა მარტო გამარჯვების ყიდვა და სხვისი დამარცხების ყიდვაც. პრაქტიკულად პოლიტიკური პროსტიტუციის ეპოქაში ვცხოვრობთ. ჩვენ ასე ვფიქრობთ. მომავალი არ აქვს ქვეყანას, სადაც მართველ პოლიტიკურ ძალასა და ხელისუფლებაში ასეთი თვითკმაყოფილებაა. მომავალი არ აქვს ქვეყანას, სადაც ასეა გაბოროტებული ოპოზიცია. მომავალი არ აქვს ქვეყანას, სადაც ქვეყნისა და ხალხისთვის ბრძოლა შეცვლილია ტელევიზიებისთვის ბრძოლით, სადაც სატელევიზიო საინფორმაციო სივრცე მონოპოლიზებულია გარკვეული პოლიტიკური ჯგუფების თუ პოლიტიკური მიზნების მქონე ოლიგარქთა მიერ და ებრძვის ყოველგვარ ქართულს. ყველა მისაღები თუ მიუღებელი მეთოდით ემსახურება დამფინანსებლის ინტერესებს, უმეტესწილად ხალხისა და ქვეყნის ინტერესების საზიანოდ. მომავალი არ აქვს ქვეყანას, სადაც ქვეყნის მთავარი კაპიტალი უზნეო მდიდართა ხელშია. მათ დაამთავრეს საწარმოების, ბანკების, ხალხის მატერიალური სიმდიდრის მითვისება და გადავიდნენ ქალაქებისა და რაიონების გადანაწილებაზე. მომავალი არ აქვს ქვეყანას, სადაც ხალხს ლამაზი ტყუილი ურჩევნია მწარე სიმართლეს, სადაც 1000 მიზეზთა გამო დუმს ინტელიგენცია და საჭიროდ ვერ მძლავრობს. მაშინ, როცა ასეთი შეტევა მიდის მარადიულ ღირებულებებზე, რწმენაზე, ოჯახზე, ტრადიციებზე, სიწმინდეზე, სიყვარულზე. მომავალი არ აქვს ქვეყანას, სადაც ახალგაზრდობა ეგუება წინაპართა ასეთ ლანძღვაგინებას, მათ გაწამებულ ცხოვრებას და საკუთარ უპერსპექტივო გარემოს. მომავალი არ აქვს ქვეყანას, სადაც ხელისუფლების და საერთოდ პოლიტიკური ძალების მიერ იგნორირებულია მეცნიერება და მეცნიერები არ გრძნობენ პასუხისმგებლობას, იყვნენ ხელისუფლების მთავარი ოპონენტები. პირდაპირ და დარწმუნებით ვამბობთ, საქართველოს ყველა რესურსი აქვს იყოს წარმატებული ქვეყანა. ჩვენ ჯერ კიდევ გვაქვს უდიდესი ინტელექტუალური პოტენციალი ქვეყანაში და ქვეყნის გარეთ. ასეთივე ადამიანური და ბუნებრივი რესურსები და მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე გამოკვეთილი გეოგრაფიული რესურსი. სამწუხარო ის არის, რომ ქვეყანაში, რომელსაც ყველა პირობა აქვს იყოს წარმატებული, მართვის სისტემაა ავადმყოფი. იგი ებრძვის ზნეობრივს, კომპეტენტურს, ქვეყნისთვის მომართულს, ახალისებს მონური ფსიქოლოგიის მედროვეებსა და კარიერისტებს. სწორედ ამის შედეგია, რომ რაც დრო გადის, სუსტდება და იკარგება ქართული ინტერესი. საქართველოს სახელმწიფოთა დაპირისპირების მძლავრ ცენტრად იქცა. ქვეყანამ პრაქტიკულად დაკარგა ეკონომიკური და არა მარტო დამოუკიდებლობა. ჯართად იქცა სამუშაო ადგილები. ქვეყანა კი უცხოური პროდუქციის ბაზრად. ქვეყნის გარეთ ძირითადში ნედლეული გაგვაქვს. ქვეყნის გარედან მზა პროდუქცია შემოგვაქვს. როგორც იმპორტით, ასევე ექსპორტით სამუშაო ადგილებს უცხოეთში ვქმნით. დავფიქრებულ ვართ კი ამაზე. უფრო მეტიც, უცხოეთის ქვეყნებში მონური შრომისთვის გავწირეთ მოსახლეობის უდიდესი ნაწილი. ისტორიულად ინტელექტთან და მიწათმოქმედებასთან დაკავშირებულ ქვეყანაში ხალხის გამოკვების უმწვავესი პრობლემა დგას. მოსახლეობის უდიდესი ნაწილი ვერ იღებს არსებობისთვის საჭირო კალორიების ნახევარსაც კი. ექსპერტთა ზედაპირული ანალიზითაც ნათლად ჩანს, რომ დამოუკიდებლობის აღდგენის შემდგომ ვერც ერთმა ხელისუფლებამ ვერ შეძლო ქვეყნის შესაძლებლობების 10%-ის მოქმედებაში მოყვანა. ამავე გათვლებით იმ ფულით, რომელიც ბიუჯეტშია, გაცილებით მეტი საქმის გაკეთება შეიძლება, ვიდრე რეალურად კეთდება. ეს ექსპერტთა გათვლებია. დარწმუნებულად ვამბობთ, ბიუჯეტის ამ ფულით მინიმუმ 5-ჯერ მეტი საქმის გაკეთება შეიძლება და მთავარი დანაშაული ის არის, რომ ბიუჯეტი ორიენტირებულია არა განვითარებაზე, არამედ ისედაც უაღრესად შეზღუდული თანხების დარიგება განაწილებაზე და
ამას ვეძახით სოციალურად ორიენტირებულ ბიუჯეტს. პარადოქსია, დამოუკიდებლობის აღდგენის შემდგომ ყველა ხელისუფლება ტრაბახობდა, რომ ჩვენი ბიუჯეტი სოციალურად ორიენტირებულიაო. თუ ეს ასე იყო, ხალხი რატომ ცხოვრობს უარესად და რაც დრო გადის, ღარიბი კიდევ უფრო მეტად რატომ ღარიბდება, როცა მდიდარი კიდევ უფრო მდიდრდება. ჩვენ ასე ვფიქრობთ, რომ ვერც ერთმა დღემდე არსებულმა ხელისუფლებამ ვერ შეძლო ნაბიჯების გადადგმაც კი ქვეყნის განვითარების რელსებზე გადასაყვანად. კაცობრიობის ისტორიამ გამოიმუშავა და მარტივი ენით გვითხრა დიდმა ფინანსისტმა და ეკონომისტმა ადამ სმიტმა. ბევრი ფული არის იმ ქვეყანაში და იქ ცხოვრობენ კარგად, სადაც ქვეყანა უშვებს იმ პროდუქციას, რომელიც ქვეყნის გარეთ იყიდება. თუ ქვეყანაში წარმოებული პროდუქცია მხოლოდ ქვეყნის შიგნით იყიდება, ასეთ ქვეყანას ფულიც არ სჭირდება. ეს ურთიერთშორის პროდუქციის გაცვლის პროცესი უფროა. ადამ სმიტის აზრით დაქცეულია ქვეყანა თუ რასაც აწარმოებს მხოლოდ შიგნით მოიხმარება და დამატებით გარედანაც შემოდის პროდუქცია. ის თვლიდა და დღევანდელობა ამას ადასტურებს, რომ ასეთი ხელისუფლება მტრობს საკუთარ ქვეყანასა და საკუთარ ხალხს. ნახეთ, რით იწყებს თავის მოღვაწეობას ამერიკის შეერთებული შტატების ახალი პრეზიდენტი დონალდ ტრამპი. გამოცდილი და მაღალკვალიფიციურ სპეციალისტთა მონაწილეობით შექმნა ორი კომისია. ერთს ევალება ამერიკის ბაზრის ამერიკული პროდუქციით დატვირთვა, გაჯერება და ქვეყნის გარეთაც ამერიკული პროდუქციის გატანის საგრძნობი გაზრდა. მეორეს საშუალო ფენის გაძლიერება. ფაქტია, არ გვაქვს რეალური ეკონომიკა. ხელისუფლებებმა მოკლეს მწარმოებლური სფერო. გაგვაქვს ნედლეული და იმპორტი ექსპორტს რამდენჯერმე აჭარბებს. ამის შემდგომ აღარ უნდა გვიკვირდეს არც ხალხის და არც ქართული ფულის დღევანდელი მდგომარეობა. ფაქტია, საქართველო არის ველური საბანკო სისტემის ტყვე. გენიალურად ამბობს მსოფლიოში უზარმაზარი ინდუსტრიის შემქმნელი ჰენრი ფროიდი. საშუალო და წარუმატებელი მეწარმეც კი უფრო ღირებულია ქვეყნისთვის, ვიდრე ის, ვისაც ჩვენ წარმატებულ ბანკირს ვუწოდებთ. არსებობს ასეთი გამოთქმაც: ბანკის შექმნა უფრო დიდი დანაშაულია, ვიდრე მისი გაძარცვაო. იმავე ფროიდის სიტყვებით, ქვეყანას, სადაც მეწარმეზე უფრო ბანკირი და მევახშია დაფასებული, მომავალი არ აქვს. ჩვენი აზრით, ყველა ზემოთ ჩამოთვლილი პრობლემა უსერიოზულესია, მაგრამ ის, რაც წლების განმავლობაში განათლებაში ხდება, ვიმეორებთ, რაც განათლებასა და კულტურაში ხდება, ამაზე ანტიქართულის წარმოდგენა შეუძლებელიც კი გქონია. გაუფასურებულია ეროვნული დიპლომი. სტუდენტებისა და ახალგაზრდების პრობლემები თვით დინებაზეა მიშვებული. დაუჯერებელია, მაგრამ ფაქტია, რომ ჩვენი ახალგაზრდები უცხოეთის ბევრ ქვეყანაში უფასოდ სწავლობენ, მაშინ როცა საკუთარ ქვეყანაში დღითი დღე იზრდება სწავლის გადასახადი, როცა მისი გადაუხდელობის გამო უკვე 10,000-ობით სტუდენტს შეჩერებული აქვს სწავლის უფლება. ეს მაშინ, როცა წლის განმავლობაში მარტო მერიები და გამგეობები რესტორნებში სადილობისთვის 20 მილიონის ფარგლებში რიცხავენ ბიუჯეტის ფულს, ხალხის ფულს. მაშინ, როცა სახელმწიფო ბიუჯეტიდან პარტიები 20 მილიონზე მეტ ლარს იღებენ ყოველწლიურად, ანუ იმაზე მეტს, ვიდრე მეცნიერებათა აკადემია. ჩვენ ვფიქრობთ, მდგომარეობა კიდევ უფრო რომ არ გამძაფრდეს, ხელისუფლებას გვერდში დგომა და დახმარება სჭირდება. ძალა ერთობაშია და არა დაპირისპირებასა და დაგსაქსულობაში. ხელისუფლების მხრივ იმის აღიარება, რომ მას დახმარება და გვერდში დგომა სჭირდება, სულაც არ არის სისუსტის ნიშანი. სისუსტე ამაზე უარის თქმა, სისუსტე დაპირისპირება. ამ სიტუაციაში კი დაპირისპირება მომაკვდინებელია. ამის წინაპირობა კი აშკარად ჩანს. თვითკმაყოფილი ხელისუფლება, უმძიმეს მდგომარეობაში მყოფი ხალხი, ჩასაფრებული ოპოზიცია და ეს იმ დროს, როცა ქვეყანა სავსეა მოაზროვნე და კომპეტენტური ადამიანებით, განსაკუთრებით პოლიტიკურ პარტიებს მიღმა.